გადმოგვცეთ საქართველოს პრეზიდენტის მოწოდება და მთლიანად საქართველოს ხელისუფლების მოწოდება. ყველა ერთად გავერთიანდეთ, ყველგან სადაც შემოვა მტრის ჯარი, ყველა არსებული საშუალებით გაუწიოთ წინააღმდეგობა, არ მივცეთ საქართველოს ოკუპაციის და 1921 წლის განმეორების საშუალება. Ჩვენი ძალა ჩვენ ერთობაშია, ჩვენ ერთად დავიცავთ ჩვენ სამშობლოს, საქართველოს ყველაფერს აკეთებს ამისთვის, ამიტომ მე მოგიწოდებ სიმშვიდისკენ, მე მოგიწოდებ სიმტკიცისკენ, ყველაფერი კარგად იქნება, მთავარია ვიყოთ ერთად და მთავარია ვაჩვენოთ მტერს, რომ მას საქმე აქვს ღირსეულ და ორგანიზებულ ერთთან. Მოგიწოდებ ორგანიზებულობისკენ, სიმტკიცისკენ და წინააღმდეგობის გაწევისკენ ყველგან, სადაც ეს აუცილებელი იქნება მტრის შეიარაღებული ძალების შემოსვლის შემდეგ. Upalei cu ceva nimparuelii, ca o mărciut să